პირველად კიპრზე განსხვავებული ღამის კლუბი, ესე ვთქვათ რა, იმიტომ რომ ნუ მაშინ ხა ეგ რომელი წელი იყო 91 ალბათ, როცა დინამო პირველად წავიდა უცხოეთში კიპრზე, ზბორებზე ქეცმა უკვე წასული იყო და ქეცმას გუნდთან ვითამაშე და სასტუმროს გვერდზე იყო ღამის კლუბი, ნუ მუსიკა, გოგოები, ეს რაღაცა შუქები, ეს ჯაგაჯუგი რაღაცა, მაგრამ ხო ნუ 20 რომელი წელია? 18 წლის ვარ, ანუ მეტი როდის უნდა მოგეწონოს ხო ღამის კლუბი და რა ასაკში ხო? ყველაზე კაი ასაკი, ჯანმრთელად, ქალებს უყურებ, ვიღაცა რაღაცა ეს ტეკილა, დალიე, რაღაცა ეს და რა. აა მაშინაც არ მომწონებია. მეთქი ეს რა უმედურებაა, მეთქი სიბნელე. ეს ერთმანეთს ვერ ერთ ხმას ვერ გასცემ, წარმოუდგენელია. კი, ნუ იცეკვებ ვითომ, მაგრამ ის მუსიკაც არ მომწონდა რა. ძალიან მძიმეა რა ჩემთვის და ვიჩხუბეთ. ისე ვიჩხუბე რომ დაცვა მახჩობდა. რაღაც ესეთი ჯანიანი კაცი იყო, უკიდან არ ვიცი, ნუ დავცხეთ ერთმანეთს მოკლედ იქ ფეხბურთელებმა და კიპრიოტელებმა. რაღაცის გამო, ნუ არ ვიცი ხა რა რაღაცა ბიჭო შენისა, რაღაცა არ ვიცი ხა რა ენაზე იქ არ მინდა გვარების თქვა და ნიკა ჩხეიძემ ჩვენმა მეკარემ მიშველა მე, იმიტომ რომ ვიღაცა ბაკლანი აი ჯანიანმა, ესე კიბე ჩვენ ბედზე მაღალი კიბე იყო რა და უკან ესე წავიდა რამოდენიმე ნაბიჯით ეს ბიჭი და ანუ კისერში მომიჭირა ხე და ვერ ვერევ, იმიტომ რომ ეს ხელები აქვს აი ამ სისქე და წამოკრა ფეხი იმ კიბეზე, ცოტა წავიქეცით რა და ნუ ამასობაში ჩამორმოდა კიბიდან რა და დაცხო რა იმას და ხელი მაშინ გამიშვა რა, თორე ხელმა დავეხე. გამოვედით რა იქიდან რაღაცა პოლიცია მოვიდა აქეთ იქით, მაგრამ ნუ აი აი ესეთი ისა მაქვს აი.